საქართველოს პრემიერ-მინისტრის სომხეთში ვიზიტამდე ორი დღით ადრე სოციალურ ქსელში ვრცელდება ფოტო, სადაც სომხეთის პრეზიდენტი სერჟ სარგსიანი და ოკუპირებული აფხაზეთის დე-ფაქტო ვიცე-პრეზიდენტი ერთად არიან ასახული. შეხვდა თუ არა სომხეთის პრეზიდენტი ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებულ დელეგაციას, შეკითხვა მას შემდეგ გაჩნდა, რაც დე-ფაქტო რესპუბლიკის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა ფოტო, სადაც საზეიმო მიღებაზე სომხეთის პრეზიდენტიც ჩანს. ადასტურებს თუ არა ოფიციალური ერევანის სომხეთის პრეზიდენტისა და დე-ფაქტო დელეგაციის წევრების შეხვედრა. Detalებს Tamar Ciklauri გაგაცნობთ. Tamar, მოგესალმები და გისმენთ. Республикис арсебобис 25 წლისთან და წლისთავთან დაკავშირებით მონაწილეობა მივიღეთ მთიანი ყარაბაღის რესპუბლიკის პრეზიდენტის ბაკო სააკიანის საზეიმო მიღებაზე. ასე ასათაურებს ფოტო სოციალურ ქსელში ოკუპირებული აფხაზეთის დე-ფაქტო საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე კანტანია. ფოტოზე საზეიმო ვახშამზე ერთად ჩანან სომხეთის პრეზიდენტი სერჟ სარგსიანი და ოკუპირებული აფხაზეთის დე-ფაქტო ვიცე-პრეზიდენტი დელეგაციის წევრებთან ერთად. სოციალურ ქსელში გამოქვეყნების მიუხედავად სერჟ სარგსიანთან გადაღებული ეს ფოტო არ ხოდრილა აფხაზეთის დე-ფაქტო ვიცე-პრეზიდენტის ოფიციალურ გვერდზე. შეხვდა თუ არა სერჟ სარგსიანი ოკუპირებული აფხაზეთის დე-ფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლებს და რა ფორმატის შეხვედრა იყო ეს? საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ ამ თემასთან განმარტებები ჟურნალისტებთან გააკეთა. გიგი გიგიაძე ოფიციალური ერევნის მიერ მოწოდებულ ინფორმაციაზე დაყრდნობით ამბობს, რომ სერჟ სარგსიანსა და ოკუპირებული აფხაზეთის დე-ფაქტო დელეგაციის წევრებს შორის შეხვედრა არ შემდგარა. ჩვენი ელჩი ესაუბრა სომხეთის საგარეო საქმეთა სამინისტროში მინისტრის მოადგილეს, ასევე გაიმართა ჩემი პირადი საუბარი აქ საქართველოს აკეთებულ სომხეთის ელჩთან. სომხურ ხარის განმარტებით არანაირ შეხვედრას საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებთან ადგილი არ ჰქონია. ეს არის მორიგი პოლიტიკური სპეკულაცია, რომელსაც საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლები ხშირად მიმართავენ ხოლმე. შესაძლებელია მომხდარიყო უბრალოდ გადაღება რაც გარკვეული გარემოების ან სიტუაციურად ადამიანების ერთ-ერთი ჯგუფის გადაღება, მე ამაზე კომენტარს ახლა ვერ გავაკეთებ, იმიტომ რომ ამაზე ინფორმაცია არ გვაქვს. ოფიციალურად რაც შემიძლია დაგიდასწროთ, ეს არის სომხურ მხარის კიდევ ერთხელ ვიმეორებ ძალიან ცალსახა განცხადება, რომ არანაირ შეხვედრას ადგილი არ ქონდა. ორშაბათს 5 სექტემბერს დაგეგმილი ვიზიტი საქართველოს პრემიერ-მინისტრის სომხეთში გამართება ჩვეულებრივად, როგორც არის დაგეგმილი. Социалურ ქსელში გამოქვეყნებული ფოტოს შეფასებები მოჰყვა პოლიტიკურ სპექტრშიც. ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ სომხეთი საქართველოს კარგი პარტნიორია. ნაციონალურ მოძრაობაში კი მიიჩნევენ, რომ რეალობის გარკვევის შემდეგ პრემიერ-მინისტრმა სომხეთში დაგეგმილი ვიზიტის ფარგლებში ამ საკითხზე განმარტებები უნდა მოითხოვოს. თუ ეს საკითხი დადასტურდება და თუ ესეთ უარყოფითი მართლაც მოხდა, რა თქმა უნდა ამ თემაზე საუბარი შესაძლოა. ეს საერთოდ ჩვენი ტერიტორიული ძალიანობა არის ძალიან მნიშვნელოვანი ყველა სხვა საკითხზე. ეს საერთაშორისო სამსახურის და მოსათანადო ყურადღება აუცილებლად უნდა მეზღოთ ჩვენი ხელა უნდა იქიდან უნდა ამოვიდეთ იქ და სამხედრო არის ჩვენი მეგობარი სახელმწიფო. დამუშავება მოდმევად საჭიროა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ესეთი შემთხვევაა, როცა საჭიროა ქვეყნის ინტერესების თუნდაც რუკაზე დატანელი აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის საკითხებზე ყურადღების გამახვილება, ფიქრობ აქამდე საგარეო საქმეთა სამინისტროს სამმართველობით არაფერი შეშლია და მომავალშიც სწორად და კორექტულად იმოქმედებს. 5 სექტემბერს სომხეთში საქართველოს პრემიერ-მინისტრის ვიზიტია დაგეგმილი. არის თუ არა მოსალოდნელი შეხვედრის დღის წესრიგის ცვლილება გიორგი კვირიკაშვილმა საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ მოწოდებული ინფორმაცია დაგვიდასტურა, რომლის მიხედვითაც სომხეთში პრემიერის ვიზიტი შედგება. რაც შეეხება გავრცელებულ ფოტოს, გიორგი კვირიკაშვილი ამბობს, რომ სომხეთი საქართველოს პოლიტიკური პარტნიორია და ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობას მსგავსი პოლიტიკური სპეკულაციები ხელს ვერ შეუშლის. სომხეთის საგანგებო და სრულფენა ელჩმა გააკეთა განცხადება, რომ არანაირ შეხვედრას და მით უმეტეს ოფიციალურ მოლაპარაკებებს ადგილი არ ქონია. სომხეთი იყო და არის საქართველოს მხარდამჭერი, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მხარდამჭერი. მისი პოზიცია ამ მიმართულებით არის უცვლელი და შესაბამისად დანარჩენი ყველაფერი არის მხოლოდ პოლიტიკური სპეკულაცია. საუბარია იმაზე, რომ სომხეთი არის ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორი, მეზობელი, მეგობარი ქვეყანა და ამ მიმართულებით არანაირი რისკები არ არსებობს. პრემიერ-მინისტრის სომხეთში ვიზიტის ფარგლებში არ არის გამორიცხული ერთ-ერთ საკითხად მხარეებმა ეს თემაც განიხილა.